Cheers. Royal Mile. Nikaký byl naše momita, Nora. A rogom si jo. თავი არ იყო შინ. არა, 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 მაგრამ რომელი რაღაცა იყო. მე უკეთ ვიდეო. აი, ისე არის ბერე, რა ეს? როგორ ისა? აა, შეკრა აქ იყო, არ იყო შინ დარაფერი. აი, ეს არის. А. А, чавачо да изе гаубере, убралот. Вот садерчо, баба, митхари. Ле, лиди не вира кайе, лиди. Ой, мера чакарелия. Фламингушка. Лиди, слушай, там, да, суратели. Ой, тебе станам, чем, бера. Мама, Сашу, имаш им да чапаро. Ауш. Ауш. О. Так, давай, давай. Эсэ кимеро лесай, давай. Эсэ. თვალები ამოგიქეთ რო ცოტა თვალის ქვეშ თუ არა? ასე შეგვიძლია ძალიან ამბანი. ცოტა კენ. კი, ეი ვაფშე кай ჩემ გამარჯი. მოდი. აი, აკონტროლ შავა. მოდი. აი, ხედავ ზავით. გამიწია თავი. აი, ხედავ ზავით. აა, შენ ასალები? ნუ. დაი. მომხედე ქალაო. არა, ეგეც თეთრი. აი ხედა. ხა, კარგად შევაზრო. ძილი არ მომყრა ჩემ. არა, ხა. თოლს მომიღე ბოი. მე ვარ ამაში დასპეცებო. მომდა. სადა გაღიავდება? კი. კი არ და გამოხდება. აი, გარდო. ეგეთი კი არის. ამდგენ. ეს შემოგვიდი. აი ხედა. Какой синий, я рабочий или я... А, да? Есть мисс Чамик, ма? Ту гамми ты сейчас тебе хочешь. Мам, хэдэ? Мама, всё. А я игра гаит, апэ? Да, я хоть сюда спутишь, так, адап, то всё. Ай. Их дэба, цан. А, да, мам, и сам, вот это рэба. Всё, мам, хэдэ? Это так хомундис. Ке. Кмартай. Оп, ძალიან кайе. Шаломес хомундис. Шаломес. Где кинде раме? Раме. Байони кай. Туши არ გაქვს, ხო? Ай, ეს ფანქარი მაქვს. Туши? А, туши არ მაქვს. ეგ რა ფანქარია? ემისა туши. ელინზებიც გაქვს? Არა, ამაში პტენი მეყარა და დაგაკათავ. When I'm fucked up, that's real me. When I'm fucked up, that's real me. Yeah. თვალის ქვეშ ისმევა ეგეც. When I'm fucked up, that's real me. When I'm fucked up, that's real me.
აგაცელება. კი, ყველგან და რაღაც კიდე. მე გონა რა წავსო, ოქე გავუჭი ყველაფერი. საწაისვი. აი. არა, кайია. რაც უფრო ღია გექნება ეს ადგილი, უფრო кайია, იმიტომ. ეგრე თვალს ფანქარი? ეს. არა, არა, ეს არის ლაინერი. მეცა სადღაც უკვე შევიხოვე. არ გაიტყაბნება? ეს არის. ჩათლელი არ გქო? რა, ვიღა თუნახო. თქვენი არა. ლაინერს ვერ დავის მე? ლაინერს